25 აპრილს საწირეში კულტურის სახლის ინიციატივით დედაინის დღისადმი მიძღვნილი საღამო გაიმართა, სადაც მონაწილეობა ადგილობრივმა შემოქმედებითმა ჯგუფებმა მიიღეს. ღონისძიებას ხო მოწვეულ სტუმრებთან ერთად ადგილობრივი ხელისუფლების წარმომადგენლები და ქართული ოცნების ყიბულის რაიონული ორგანიზაციის თავმჯდომარე დაესწრო. დედაინისადმი მიძღვნილ საღამოზე ასევე იმყოფებოდნენ ის წარმატებული ადამიანები, რომელთა წარმატება საფუძველი საწირის სკოლაში ჩაეყარა. Იგრძნობოდა, რომ კულტურა ამ სოფლისთვის ფასეულია. Იგრძნობოდა, რომ დღეს ბავშვებზე ზრუნვა, მათი კულტურული აღზრდა პირველ ხაზზეა წამოწეული და იგრძნობოდა დიდი მხარდაჭერა მოსახლეობის მხრიდან. ყველანი კმაყოფილი იყვნენ, კმაყოფილი სახეები იყო და დაისახა კიდევ ღონისძიება, რომელიც ყველაზე მეტად მომეწონა, რომ მომავალი ქართული ენის საპატივცემულოდ მოწყობილი საღამო იქნება უფრო სრულყოფილი, უფრო ლამაზი და დეკორაციებით, სცენით და ფარდით და მივესალმა მოწოდებას. კულტურის ობიექტების გაერთიანების სახელით მინდა მადლობა გადაუხადო ქალბატონ გლედის ცნობილაძეს ასეთი კარგი საინტერესო ღონისძიების ჩვენებისათვის. ქალბატონ გლედის არაერთი ღონისძიება გაუკეთებია, გვინახავს, მიუხედავად იმისა, რომ ცოტა ისეთნაირად უხდება მუშაობა, არ აქვს პირობები, მაგრამ ყველანაირად ცდილობს გვაჩვენოს კარგი სანახაობა, ჩვენ ყველანაირად გვერდით უდგევა. უღრმესი მადლობა მთელ შემოქმედებით კოლექტივს და უღრმესი მადლობა საერთოდ კულტურის ობიექტების გაერთიანებას, რომ ასეთ დღებს ჩუქდიან და ერთმანეთს ვეხმიანებით და ერთმანეთს ვესიყვარულებით. გაიხანეთ ჩემო ტყიბულელებო, ჩემო საწირლებო, ჩემო საყვარელო ქართველებო. საღამოზე მოწვეული ყავდა ის პიროვნებები, ვინაც საწირის სკოლა დაამთავრეს და შემდეგ წავიდნენ სხვადასხვა ქალაქებში ან ზოგი ადგილზე დარჩა და გახდნენ წარმატებული ადამიანები, ზოგი ბიზნესმენი, ზოგი პედაგოგი, თუ რაღაც მიღწევები ვისაც აქვს. მე ძალიან კმაყოფილი ვარ, შეიძლება და უკეთესიც, მაგრამ უკმაყოფილო ნამდვილად არა ვარ. აღნიშნულ ღონისძიებას ორგანიზება საწირის კულტურის სახლის თანამშრომლებმა გლედისი ცნობილაძემ და ციცო კოტიაშვილმა გაუწიეს.